كوزين بتسكتو كوزين كامو بيدو تيمي تكالي نتسوالي سيدو دماغس خو خامي يقوس كشي بس عيلة برشي تساويدي تويدو لبال تسا ميساتي كيبلو دي تتفت برينا بس خو راغاتا شي بيرخي باي قويس تكويس تا كامو بيدو خو داخلو بيت عرمس ونوس تا كدا ستريتو تبي داخلو بيت رو كامو بيدو يمش عيلة برشي خو كرغي زين دا بميري كامو دي تاكا باتي جبت شوين تان خو كرغي كاي زين دا كرغي تكالا ديديكو مدنسا عدكي ცოტა ანგრეული დაგხოდი შვილო ბაბა პატიე ეს ხეს ისეთი ამბავი არ ხოდი რას ლაპარაკობ დედიკო ამდენი წელიწადია რომში ვცხოვრობ დედა ეხლა ეს ნანგრევები გამიკვირდება ჰა შეიძლება და გინაცვალე შენა ის შეუჩვეველი ძალიან მეუცხოება შენ ხარ აკა რა ხო ის როგორ პადა არა მაჯედა და მათლა რა სპეციალური შენი ჩამოსულა მინდა რომ დღეს ავაგანიშნოთ რა სპეციალურად მარკეტიდან წამოვიღე გუშინ შენი საყვარელი სასმელი თეკალა გინაცვალე ეგ რომელია დედა თეკილა შვილო თეკილა უნდა დავლიოთ მეტა შენ დავლიოთ შენი სახელობა სორი ისე გამახარდა დღეს რო იცოდეს ალბათ იმენა გიორგი ვაიმე ვაიმე დედიკო დაილოცოს რომი რა დაილოცოს რომი ვერ ვიტან ამ ვენეციას და ფოთს დედიკო ხოებია ბევრიქა ხო ვენეცია ძმე არ მიყვარს მაგიზე გამო გაგიმარჯოს დედიკო შენ დალიე მე მინდა ვაიმე ძალიან კარგი სესია ამოდი დედიკო ერთი გავაფულოთ არ მინდა შვილობრო სიგარეტი რა თქმა უნდა შენ ძდაანები თავი რა ახლა სხვათა შორის უზმოზე არ ვარგა მაგის მოწევა ვერასოდეს ვერ ვეწევი უზმოზე სიგარეტს კარგი დედიკო რა შენ ხარ უზმოზე და მე ვარ ზმოზე კარგი ხლა სმაი მინდა ფერტე დედიკო ჯუბი შენ წმოიშო მაგ სიგარეტს რაღაც ადრე ჩამოხვიდი შე ხო მითხარი რომ მე უ ჩამოვალი ცოტა ისო მოგვიანებით და რა ჩამოხვიდი ისე დედიკო ინტერნეტში გავიცანი კარტაველი ბიჭი ვაიმე, ვაიმე, დედიკო, ისეთი ნავარჯიშებია, დედიკო, ისეთი ნავარჯიშებია და ისეთი კუნთები აქვს. ქოლესტერინი ორგანიზმში აქვს ნული. კაი, ხოლმე გადამერიეს შენა იტალიაში იმდენი ბიჭები გეძლეოდნენ და ისა რატო ისა რა ქვია? ალექანდრო ცუდი ბიჭი იყო იქ, რო გეძლეოდა. დედიკო, იქ ხოცისფერი აღმოჩნდა. რასაც ბეშვიშე ცისფერი და ისა, ცისფერი წითელი ყველაფერი გიხდება შენა ახლა. რასულა ლეფერ გავიდე. ვინ გაიცანი ხოლმე ეგეთი განა ვინ გაიცანი ეგეთი რო ახლა ჩამოხვედი მაგისი გულისთვის რა. კარგი ბიჭია ძალიან კარგი რა. მე და პატიჟე წახჭი და გამაცანი მოიყვანე. და პატიჟე. და პატიჟე მე და პატიჟე უკვე და პატიჟე ჩუჩე წახჭი და პატიჟე. და პატიჟე მე და მოიყვანე. და პატიჟე უკვე დღეს მოვა ამოვა ჩემს. და პატიჟე და პატიჟე მოვიდეს მე და და პატიჟე ბულია. ხო ხოლმე გაგი გავირით მე ბიტი ხოლმე და პატიჟე შემოიყვანე და პატიჟე ბულია. ისა ზურიკოც გააღვიძე რა ამდენი ხანი ძილი როგორ შეიძლება ხო შეიძლება ადამიანმა და შეგნება კონდეს ცოტა დაიკო ჩამოვიდა იმისი სიუსანა სი არ ერთ დეჩი ქასე და თავ ფსოცი ვიგეს ასესი გრასია გრასია სუსანა სი სი თეკალა გიასა რა პორტი აქეს ეს უბეთი ვიცი როგორ სუსე გოსიტის სი სი პრობლემა ქეს ასორე ალექანდრიეს Cosa se, cosa se, cosa se. Casteria fasse se, pesa se, cosa se. Mi rassi cavdelia, mo khutsi chadzineba telefonit agara gamigia ra. Vai me dico chimishi khabarebule movida. Kargi khla nu itkhlar tsebi ragatsa gauge karebi to moi. Dico lamasat gamobiqurebi. Kargi khar zalian. Dico movida. Да патиже мере сахши. Да патиже дедико. Да патиже ту да патиже мере сахши. Да патиже булия дедико. Мере карет рато дедикас ке шемо иквали да патиже. Шемо витес. Шемо витес, кацо ра иквал, ра даке мата ра. Дедико. Пайме. Дедико, хо карга тахар. Пайме ту да таба. Дедико, чем ще кваре булия? Тегла.
დედიკო გაიცანი ჩემი შეყვარებულია ფემი წლება დამარტყავს ახლა ინცო ფერარივით რას ამიგე დედიკო ინცო ფერარივით და ეგრესი ნიშნავს წარაფად რატო დედიკო ეს არის ჩემი შეყვარებული ჩემი შეყვარებულია ძალიან кай პიროვნება ხვათა შორის მოდი ნუ დარიკო ფემი ძალიან ცუდა თავარი ხა დედიკო ა კორბალოლის წვეთები ხო არგინა დედიკო? კორბალოლის არ მინდა, ჩატაში კელვინ კლაინის წვეთები მიტევს ის მომეც. ვისი? სიკვდილი არაფერი, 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 სიკვდილი ვინ არის ესე იცი შენ? ვერ ვიპოვე. რა ძრჯა სიკვდილი გინდა და ამის გულისთვის ჩამოხვედი აქა შენ? ამის ხო დედიკო. ნუ მიცი, რითორი ხდი შემოხწრიფცი და საკალა. მოიწვი აქა შენ, დოკეი. იცი ვინ არის ეს? ვინ დედიკო? და დედიკო კი ლაპარაკი. იცი ვინ არის? რატომ შემოწმინდა? გაჭმენა თუ მიგატყავ თუ ჩემს ეხლა ჩემ მომთანა. გაჭუმე თქვენა მე შეიძლება ვინ რატო შემარცხვინე ესე? აი რატო შეგაცხვინე ცოტა ხე შეგაცხვინე ვინ არის გაჭუმე ეხლეინა. ვინ არის? ეგეთი. სიცხვილის გას სად გამოხეს იტალიური თავი არ ვიცი. ნოტარიკო. მაგისტრის გაგზდა, მაგისტრის გაგზდა, ჩაკ მაგისტრის გაგზდა, ბაკა ბუჩები და მაგისტრის იყიდე, მასიმა დუტები და პინოტა და ტონოები და ეს ჩინური სინთეტიკა მოგწონებოდა? დედიკო. ეგ აღარ დედიკო აღარ ეკავს შენ. დედიკო. დაწმები. ხალხო დონო. კიდე ნიტა ჩეთა პეჩი აღარ ფიცა თუ მომდიოდი აქ ეს მომიჭრეთ და მე მიყიდე რა თქმა უნდა. დედიკო. ინტერნეტში. კაცი და გენერატე მომიყვანა საკაცი აქ. მათქმეინე. გათქმის სიკონდენს გათქმეინე. წვირცაკოცი მომეც. მომეც წვირცაკოცი აღარ შემეცნებს ხარ. სად არის? იკარგეს იტალიური წვირცაკოცი მომეც მეტიეტე აცნებინი შე. დედიკო კუდილი აღარ მიჭirdება, აღარ მინდა. აღარ მიჭirdება. ქალბატონო თვარისა დაწნაბი. ქალბატონი თავი გაბია თქვენ, გეიგე? რატომ შევეგეთი დედაჩემს? დაწნაბი ქალბატონო თვარისა, მეც არ ვიცოდი. თუ გპირდებით, რომ ჩვენი სიყვარული იქნება, ჩემი წარმებივით. ეს ჩვენი წარმებია. ვერა მინდა, ვერაფერი, ვერასოს ვერ დაგვაშველებს ერთმანეთს. მე გაგიშდები რა სიკვდილი. აი ესე გონია რომ კინოში ვარ, ნახოთ რა. აი ესე გონია რა. ესე ცალწარბიანი რას მომითრე აქ? ერთი წარბიანი ბაკალია მე იქ აქვს ოჯახში თუ რა არის? დედიკო. მე ლექსი დავწერე. თეკლას დავწერე ლექსი მე. დავიწყო. აი რო უყურებ გონია რომ ინდური ფილმი არის და ესეთი სახე აქ. მე მიყვარ შენი თვალები, შენი ყურება მსურს. რაც უფრო ხშირად გიცხერი ის უხარია სულს არ მიღალატო არასდროს და არც მე გადკენ გულს ხერეჩი საღა ფაცარი გლეჯია დადი ქურს მიწ გულს რა ვერ თქვი ხერეჩი საღა ფაცარი გლეჯია დადი ქურს ეს ნიშნავს ეგ პოლოს დედა შემოვიდა და გამოდი საჭმელი ჭამეო ეს ხაბარელი პიროვნება დედიკო რა ხაბარელი პიროვნება. როი მისინი ვინ არის ნერვიცი და რაი ხო ბიჭო? მოჭველი ვიცი. გადი ახლა. ე როგორ გელოდით რა? ე როგორი მოწყენილობა იყო გელოდებოდით ძალიან ხევათაშორის. გამარჯობა, ჩემო მოგესალმებით სულ. გამარჯობა, თქვენ საწყლებოდ თქვენ. რატო გამომიპარენო, დარი? აქ გამომიპარა დედა. დედა გამომიპარა. ვინ არის ეს? ვინ არის ცოტა ხეში გაიგებშინა და თაბეც გაწყევლინა ცოტა ხეში შენ და გენერატორი. აი ვინ არის ახლა გაიგებშინა? ვინ არის ნოდარი ეს? ჰა? დედა ეს არის ჩემი შეყვარებული. რატო არის ნოდარი შენი შეყვარებული? მიყვარს და ცოლად უნდა მოვიყვანო დედა. რა ურთიერთობა გაქვს ნოდერი? სერიოზული დედა. ჰა? სერიოზული ურთიერთობა გაქვს დედა. ანუ ერთმანეთისთვის უკვე ნაკოცნი გაქვს პირში. თუ ჩემში დედა. ნაკოცნი. აიგო მოგეთქვა ნოდერი ეს გოგო. კლებეტონო. არ გამოგეთქვა ნოდერი ეს გოგო. ავატყო ფური გამომეწყვილება აქ ნედარი რას აკეთებს?
ვისა ქალბატონო აბატონო ჩვენ დაგვაქვს აბატონო ფრიგა მომეტყველება კიდე ხო? რატო ხარ შვილი გეთიში? შენ გაჩუმდი, შენ პასუხი გამეცი. იმიტომ რომ დიეტებზე ვარ, დედაჩემ იტალიურ კერძებს ამაჭმებს. სადვარა ჭამს ნაძარი ბავშვის აჭმებს? დიეტებზეა დედა. არ გიყვარს შვილო ჭამა? არა, არ მიყვარს ჭამას დიეტებზე ვარ. მე რა ჭამერ ძალო? ქალბატონო, ახლა მომისმინე მეტისე გიფსი ხაცენა. ახლა მომისმინე აქედან დაახვედ, თორე თუ გადამეკეტე, ახლა მართლა ვეღარ ამოვიდე მე ნინეც რა. მეტისე გიფსი ხაცენა, დეგენერატირო ხარ ეს შენა. დეგენერატირო ხარ. ხო, დეგენერატირო ხარ. შეიძლება ბავშვი რაღაცავ კითხო? ქალიშვილი ხარ, შვილო? ხა? ერთი წუთი ქალბატონო. რა კითხვები არის ეს? ახლა ვეღარ მეკეტე გადამიყვანე ჩოჩკი ჩკოიდან. ისეთ ქალბატონს გავარ მე რო არა ქალიშვილზე გავაჩენდი? რა უზრდელური კითხვა არის და რა ფამილიარული კითხვა არის რა არის ესა ჯერ ეგ ერთიც რა არის ფამილიარული რა ფამილიარული კითხვა რა არის და უცეგნორები რო ხარ დრო არ ციცით იტალიურ მითოლოგიაში უზრდელობის ქალაქმერც ერთა ფამილია ალო სკეპტიკი რო ესე და დაბი დამყენი ახლა რომელი ხარ შინა რატომ გააკეთე ჰა ეგა ვიგონი არ ვიცი რატომაც გან ვისელა პარაკეს? ვისელა პარაკეს ნოდარი? მე რა ვიცი დედა, ვისელა პარაკე. რატო არ იცი ნოდარი ვისელა პარაკე? შენ ლაპარაკობ დედა ტელეფონზე და მე საიდან უნდა ვიცოდე? მე რატო არ მაქ ნოდარი ტელეფონზე? ვერ მოვაწარი მოტანა დედა. რატო არ მიჭირავს ნოდარი? ვერ მოვაწარი დედა მოტანა და რატო ვერ მოვაწარი ნოდარი? აი მე ჩემი ბედისი დედა საბათი დედა. Che mi bedis el dedo. Federico. Shira kia shvilo. Noderico. Noderico. Gadi kalbatonu, araperi ero tkebs gadi ra, ekh da. Rato gaqs nak ham khelashrami? Zebi rato gaqs ori makshrami. Shvilo ori zebi rato. Sada makshrami, dediko sada makshrami ara gadi. Gaq, mitoma gaq. Eti zebi makshrami sada mak. Noderi bavshtliani. Teda mi gaqopilia. ჰა? რა თუ დაბარბაცებ შვილო აქეთ იქით? ვინ დაბარბაცებს? ფრალი ხარ შვილო? ა? მე ეს ღირს ხარ შვილო. რა ჩირებული ხარ და დაბარბაცებ აქეთ? ხათეს და ჩემი დედამთილი? ეს იქ უნდა იყოს შენი დედამთილი. შენ გაგვიმარჯოს. ვინ დაბარბაცებს? და გავაკეთე. ნოდარი კომპიუტერი არ გვაქვს სახში წამოიღე ლეპტოპი. კარგი ნოდარი, კარგი. დიაპაპირები ისე მეთოდი გენერ, აი ესე უნდა ელოდა მეთოდი გენერატობა, სანამ არ დაიღლებენ ესენი კაცამსვლელები არ არიან. რაც აკეთებს? ნოდარი ბავშვს. ალბათონო, ლაპტოპი რატო დააგდეთ ძიებს? ალბათონო. რატო ეფერებს? ნიყოს და იმიტომ ეფერებს. ნიყოს და იმიტომ ეფერებს. მე ყველაფერი ხამე ნოდარი. ქალბატონო, მომისმინე, ჯერ ეგეთ თვითშენი ოჯახი თავადური შტოს წარმომადგენლებიდან მოდის. სიმათლე თუ გაინტერესებს საქართველოსში და თქვენ არ გლეხუჭებს, ნეტამ წარმინდა რა ისა რა ქვია, შეერიოს ჩემი თავადური სისხლი რა. ჩვენ ვართ გლეხუჭა და შენ ახარ ხუჭა? ჰა? დიდი თავი დამანება და ცოტა ცოტა თავი დაგვანება, ხუჭელი თქვენ თავი დაგვანება. ნოდარი. ხო დედა. მიდი ნოდარი აბა. აბა დაანახი ამათ რა შეგილია ნოდარი, მიდი რაღაცით მოაწონე თავი ნოდარი. არ ვიცი ნოდარი იცეკვე. დიდი კურაო. დიდი დედა. ჯექსონი იცეკვე ნოდარი. მიდი ნოდარი. ვაიმე! ჯაბა ჯექსონი იცეკვე ნოდარი. ვაიმე რატო მოიკიდი აქ ნოდარი? მეციარი დედა ესე. ვინაკეთებს ეგ? ჯექსონი აკეთებს თვითონ დედა. მე ნოდარი. რასაც ჯექსონი აკეთებს, ყველა ვერი კი არ უნდა გააკეთო. მე ქალბატონო. ქალბატონი და ჭირიშინა და სიკბდილიში. მე დედა რა ხდება დედიკო რა? დეგენერატი რო ხარ, დეგენერატი. შვილო, დაიცე ეწუთ, აბა რა ხდება? კი, დაუშვა ჩემი ძელი ხარ, გენეცველი შენა. აბა მოდი, იქნება დედამთის არასალია და მოწენილია და უბორკებს ვერაკეთებს.
აბა მიდი გააკეთე უბურგეშვილო. აბა რა შეგილია, დაუშვა საქანზი ვერ მე. აბა მიდი, ძალო, დატრიალდი, აბა ძალო. და უბურგა გააკეთე. დიდი კურამი. დიდი, აბა რა უნდა შვილო, დაუშვა. მიყურებს სეირებს და ღეშენი სერტი დაკებები. დაუშვა, დასალაგებელი სახლი გააკეთე. ხალ ბატონო, ჯერ ისეთი ჩვენი სახლი დასალაგებელი არასოდეს არ არის. რერი შულო დაუშვათ ეს ზედმეტიონის და ახალებს გააკეთე რა განები მწონე რობოტის ტელეფონი რა უნდა შულო ამას დაუშვათ ეს არ მოგეკეთება რა საკეთე ხალბატ რა საკეთე ხალბატ აი Valeria,